Anche te sei accendo la paracchi. A qui. Cordo. Cordo. Dai pare non camassa schietti mai un. O zuar. Car. Tren verso il suo magir shankul. Per quella stu gamma irreben tu arda mamma rechamastos. Ჩვენ შენი გამყოლავები არა ვართ. როგორც კი პირველი თოვლი ჩამოვარდება, იმავ წუთს ტყვიას კრავ. გელი კაი თავის სიტყვას არ გადავ. გასემ მოვთხოვო. გაურჩულებას გადარჩულებთ. ფელსური თეგეთ ამბავს ად გაგონილ. მამას რო კინო ჩვენსა და პაპას. Ესენი როგორ ვითაცებენ? ერთი ამათ მათ იწუნიონ როგორია კაცის მაპარვა. უძულოს დაცვა არ იქნები ზბათირავ. ჩვენც მუღმერც ვიგინებენ ეგენი. მაგათ არ მაიტაცესა ჩვენ ზევინარ. აქ მოდი გოგო. გეკიცი. მოდელს თოცა. ჩერგზე ლაბარაკს. ვეფხეა, წადი შაუთვალე ქისტებსა დროზე მაიღან გამასასყიდი. გელი კაი ამეებს არ გადავა. ვიცავ ღმერთ სიტყვას არ გავტეხ. ა, დავიფიც კიდევაცა. აი ამას დააბარ. შენი ბერი თუ ხარ, თან ახმახარ თუ არა. Ты сопер танговар. Эсрах кемгеликам. Машина унда мек. Диди чудва унда гауфа. Хадзе да выписи. Хадзе да писебас диди чудва ангеликам. Гауфа. Вот მომიხსნი, მაგ ცოტვას. აჭრება ჩეკფულია. პირპირია. გრუში მგელიგო. შენ მტერ დაუშვა მამაო. მტერს ტულაკ უნდა მაექც. თავუ ფალმა ბრძა. ვიც მამაო ვიც მარცხენაში დაკრავენ მარჯვენა მეუშვილეო ერთშულს მაგტაცებენ მეორე მიეც მეორეს მაგტაცებენ მესამე ასნამდე უშვირად ლოყა აი გამავით მამაო Yeah.
Arsene. Κάμα διέφυσε και στα σώσουα. Τέλειγα! Κάμα διέφυσε και κύριο και ούπνεπι. Σε πούγμι ανοσένα. Ήχ, τι τάσσα. Κάμα γιουβάτσε μου κιστό. Ούδι, παιδάσεν. Και το κάνει σώσουα. Чем салот савемся с гаумаркас? Аминь! Галлика! Yes.